2013-14 სასწავლო წლის მეორე სემესტრში სტუდენტებმა გააპროტესტეს აკადემიის სასწავლო პროცესში არსებული პრობლემები. Მე მათ გამოვუცხადეს სოლიდარობა და მათთან ერთად განვახორციელეს ამ აქცია პერფორმანსი. Ეს გახდა საკონკურსო კომისიის გადაწყვეტილების მიზეზი, რომლის მიხედვითაც სამხატვრო აკადემიაში შემიწყდა ლექტორის სტატუსი, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი განაცხადი სრულიად აკმაყოფილებდა საკვალიფიკაციო მოთხოვნებს. Acția performanței biroului de orientare s-a amintit tot când s-a salutat cu bolos că a câte tari o irveli, dar când orientare s-a scutut cels, gava câte acția s-a făcut la Academia Ezoși, da acția s-a mizani iho, rom, șem de gari coase, pentru că discuția s-a salutat cu arsebul probleme, tanda ca și rebit, da s-a scutat s-a salutat cu tanda ca și rebit, da acția s-a gamovit renesc, amebit, perati s-a rebavebi. Zogadat mindoda dame fixirebina chemi shekheduleba akademiash arsebuli a iset studenta da lektorta urtiertobis shesakheb imito ro ragats is tsarmoadgens ragats upro hierarkhiul charchos da ragats pedagogi ičer sakot mentoris pozitsia studente kide absolut kitkhvis gareshe igebs moçodebul informatsias da ai sastavlo protsesi mimdinareobs ara dialogis aramet monologis formatshi da skamebs rat shekheba gamoviqene imitom rom zogadat scami simboluari, ragaț zala uplebis, colector ცნობიერებაში და გვინდოდა სრულად ამოგვეყერავებინა ეს შეხედულება მასზე. Შეხედვის შემდეგ სკამები სტუდენტებმა გადაანაწილეს სხვადასხვა სახელოსნოებში და ეს სკამები გახდნენ ისევე ჩვეულებრივად გამოყენებადი როგორც სხვა სკამები. Აი ხა მივდივართ ფერწერის სახელოსნოში. Მე თავად სწავლობდი ამ სახელოსნოში და მე ვასწავლიდი. Ფერწერა არის ზოგადად ერთ-ერთი ძირითადი საგანი სამხატვრო აკადემიაში და მისი სწავლება მიმდინარეობს ამ პროგრამით, რომელიც გათვალისწინებულია შიშველ ნატურაზე მუშაობა, თუმცა ეს შიშველი ნატურა საცვლებშია წარმოდგენილი და მე შევეცადე, რომ აი ამ სათაურისთვის მიმეცა სათანადო შინაარსი და შიშველ ნატურა სრულიად გავაშიშვლე. Amis gamo shemekna problemebi da sakhelosnodan gamantavisuples, tumtsa studentema protestis nishnat datove sakhelosno da mimartes rektors rom gamoeqo chventis tsalke sakhelosno da gagrdzelebina mushaoba. Chemtvis ais dafaruli saskhes organoebi mains ragats დამალვის რაღაც ობიექტურ რეალობიში წარმოადგენდა კულტურის ნიღაბი იყო ჩემთვის და იმის ჩამოხსნა შევეცადე და ამის გამო გამანთავისუფლეს სახელოსნოდან. Რა? ყველა გაგვიცხონ აკადემიიდან შეიძლება კაცის ფაქტის გამო. შესაძლებელია. არა, არ გაგვიცხონ და ჩვენთვის ვაგარი. Შენ რატო ვერ გაგანდები? Სწორედ აი ამ პროცესის შემდეგ უკვე განხორციელდა გამოფენა დიდ საგამოფენო დარბაზში, სადაც ეს მორიგი, ასე ვთქვათ, ინციდენტი შედგა და დაიხა ერთ-ერთი სტუდენტის ნამუშევარი. Ეს ნამუშევარი დაიხა იმიტომ, რომ ეს აკადემიის სტუდენტი ის იყო ერთ-ერთი ეკლესიის ტიქაროსანი და მან ჩათვალა, რომ ეს ნამუშევარი შეურაცხყოფდა მის რელიგიურ წამს, რადგან ნამუშევარში სტუდენტს გამოყენებული ჰქონდა აი ეს ეკლის გვირგვინი, ეს სიმბოლო, ნუ და ადამიანის შიშველი სხეული. Da, sorry, ai am ambii șemdec, oria ta strat cels, academii din gamantavi suples, im argumentit ro, mohta es incidenti academia. Nu am asta, dacă aș fi rebit am bobne rotit cosmevic, ev dir, ca religiușul, ai religiușul s-a pus o zera, ca conflict svar, vibeb di studente, și tit cos. Მიუხედავად იმისა, რომ მე აკადემიაში უკვე აღარ ვარ აკადემიის ლექტორი დღეისათვის, მე არ ვაპირებ პასუხისგებლობის მოხსნას და ვთვლი, რომ სწორი იქნება ჩემი მხრიდან გავასაჩივრო კომისიის გადაწყვეტილება. ამიტომ მე მივმართე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას და მაქვს სურვილი, რომ მოხდეს, ასე ვთქვათ, განხილვა ამ საკითხის კომისიის გადაწყვეტილების, რადგან ვთვლი, რომ ის არ არის, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური, რადგან ვთვლი, რომ იქნა ჩემი უფლებების დარღვევა და დისკრედიტაცია.